საქალაქო სასამართლოს ხდომათა დარბაზში სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ბრალდებული პირების ხდომის განხილვა, თუმცა დღევანდელი პროცესის დახურულ კარს მიღმა ჩატარდება. რომეო ტყეშევაშვილი, მოსამართლე, რომელიც ამ საქმეს განიხილავს, ერთ-ერთ არგუმენტად დაასახელა წინას ხდომაზე დამსწრეები, რომლებაც თითქოს და მისი მტკიცებით ხმაური შექმნეს ეს პროცესზე და სწორედ ამიტომაც მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ძმები წულუკიძეებისა და სხვა პირების, რომელსაც სახელმწიფო ბრალდება ქურდულ წევრობასა და მიმართვას ედავება, დახურულ კარს მიღმა ჩატარდეს. ბრალდებული პირები ამბობენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ პროცესი იყოს ღია, რადგან საზოგადოება მიცოდეს თუ რა მტკიცებულებები აქვს სახელმწიფო ბრალდებას მათ წინააღმდეგ. ნაწილს ბრალდების მხარემ საპროცესო შეთანხმება უკვე გაუფორმა. ისინი სავარაუდოდ რამდენიმე დღეში დატოვებენ სასჯელ ახსულების დაწესებულებას, თუმცა როგორც უფლებადამცველი და წულუკიძეების ოჯახის წევრები ჩვენთან საუბარში ამბობენ, მხოლოდ ძმებს არ შესთავაზეს საპროცესო, თუმცა ისინი ამბობენ, რომ არ არიან თანახმა ძმები წულუკიძეების საპროცესო შეთანხმებაზე, რადგან ამტკიცებენ, რომ მათ დანაშაული არ ჩაუდენიათ. წულუკიძეების ოჯახის წევრები პირველებთან ყვება, რომ ერთადერთი მტკიცებულება, რაც ბრალდების მხარეს მათ წინააღმდეგ აქვს, ეს არის სატელეფონო ჩანაწერები, თუმცა ამ სატელეფონო ჩანაწერებიდან მათი მტკიცებით არ დასტურდება ის, რომ წულუკიძეები ქურდული სამყაროს წევრები იყვნენ, ან რაიმე სახის ეგრეთ წოდებულ საქმის გარჩევრებში იღებდნენ მონაწილეობას. იმის საფუძველზე არიან დაპატიმრებულები, რომ არიან ოპოზიციურად განწყობილები, აქტიურად იყვნენ ჩართულები აქციებში, ასე შემდეგ. რეალურად ყველანაირად მიუღებები არიან ამ მთავრობისთვის. წინა სასამართლოს ხდომაზე საპროცესოები გაიფორმეს ადამიანებმა, რომლებსაც ედავებოდნენ მიმართვას და ხელშეწყობას. საპროცესოს თავაზობენ ლამის ყველას, ფაქტობრივად ჩვენს გარდა. თუ ადამიანს ურეკავდა დახმარებას თხოვ და ეს ადამიანი არის მაგალითად ამ მთავრობისთვის მიუღებელი პირი, შეიძლება რომ ეს ადამიანები გაასამართლონ როგორც ქურდული სამყაროს წევრები. პროცესი დახურულია. და სავარაუდოდ იმის გამო, რომ ისეთი აბსურდული მტკიცებულებებია, არ უნდათ რომ მოისმინონ ეს. ფარული აუდიო ჩანაწერები ნამდვილად საქმეში, თუმცა ფარული აუდიო ჩანაწერებით არ დასტურდება ქურდული სამყაროს წევრობა. სხვა პირები რომ აღიარებას აპირებენ, აღიარეს კიდევაც და დღესაც აპირებს კიდევ რამოდენიმე აღიარებას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ძმები წულუკიძეების მიმართ უნდა დადგეს გამამტყუნებელი განაჩენი. კრებსებით სულ სხვა რაღაც დასტურდება, რომ ძმები ნამდვილად არ იყვნენ კრიმინალური ავტორიტეტები. ვერც ერთი მოწმე იმ 19 პირიდან თუ არ ვცდები, ვერ ახსნეს, ვერ დაადასტურეს გარემოება თუ რა არის ეს ქურდული გარჩევა. არ ვეთანხმებ რა თქმა უნდა ამ სხდომის დახურვას, იმიტომ რომ მე მაინც ასე მიმეჩნია, რომ სასამართლომ იმიტომ გადაწყვიტა სხდომის დახურვა, რომ იქ აღიარებებს ექნებოდა ადგილი და შესაბამისად არ უნდათ, რომ აჟიოტაჟი ამწყდარიყო ამ აღიარებასთან დაკავშირებით. ძმები წულუკიძეები სახელმწიფო ბრალდების მიერ წარდგენილ ბრალს არ აღიარებენ. ისინი ამბობენ, რომ ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ძალოვანი უწყების თანამშრომლებმა რამდენიმე თვის წინ მათ ხელბორკილები დაადეს, არის ის, რომ ისინი არიან ოპოზიციურად განწყობილები და პირდაპირ ამბობენ, რომ მათ წინააღმდეგ დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა პოლიტიკურად მოტივირებულია.